მოგესალმებით მეგობრებო. ჯერ ქოცებზე. ქოცებო თქვენო ნამუსოვებო. თქვენ ნამუსით კი არა, ძალიან საცოდავები ხართ რა. ძალიან. ეს კვერცხებს რო ესვით ხალხს და რა მაგითი? რისი დამტკიცება გინდათ? ერთადერთი რა ხალხი წმუნდება რომ თქვენ ხართ აი შექმნილი ბიძინას შექმნილი დეგენერატები. დეგენერატები. ე კვერცხების რო ამხელა ქალს, ხო პრეზიდენტია, ხო ერთი მოკალით პრეზიდენტი. თქვენ ქოცები, იქ მაშინაც ქოცები იყვნენ. ერთი პრეზიდენტი მოკალით. მეორე ყველაფრის უფლება მიეცით, იმიტომ რომ ქოცი თქვენი ქოცური იყო მართლა ბოლომდე. მაგრამ ეს პოლიტიკოსი იყო და მიხვდა ბოლოში რომ უნდა წასულიყო რა, იმიტომ რომ სისხლი არ დაღვარა კაცმა, პოლიტიკოსი იყო. თქვენსგან განსხვავებით. მესამე პრეზიდენტი, რომელმაც ააყვავა ეს ქვეყანა ჩასვით ციხეში. რის გულით? ერთი 7 ნოემბრის გულით და ერთი გირგვლიანის გულით. და რამდენი ჩამოგითვალეთ, თო? თქვენ დეგენერატებო მართლა. თქვენ უნამუსოებო თქვენა რაფალიანცის სიკვდილი, ბავშვის სიკვდილის ხარჯზე მოხვედით თქვენ, ბიჭო, თქვენ. თქვენ უნამუსო დეგენერატებო, თო? თქვენ არსებები ხართ, თქვენ ადამიანები არა ხართ, უბრალოდ სუნთქავთ და ადამიანის ფორმა გაქვთ, მეტი სხვა არაფერი. დანარჩენში ხართ ამებები რა, ამება. ერთუჯრედიანიც არა ხართ, ნუ მედუზას არ გააჩნიათ, მედუზაც არა ხარ, აი რაღაც არ ვიცი რა, რაღაც შექმნა თო ბიძინამ აი ესეთი ისედაც ალბათ გამოსცირებულები იყავით, სულ გამოგასცირათ ბოლომდე, თო ამხელა ქალს, ამხელა ხალხს კვერცხებს რო ესვით და ხალხს იტაცებთ, თო დღისით მზისით ვინა ხართ, რა ხართ, არც პოლიცია გაწერიათ, არც საძაღლეთი, არც ისა, რომ ემსახურები საქართველოს რო გაწერიათ მანქანაზე. წაშალეთ თო რა ემსახურებით საქართველოს, თქვენ ემსახურებით ბიძინას. ბიჭო, ხალხმა რომელმაც გადავიტანეთ ისა მხედრიონი, თქვენ რა გონიათ თქვენ ვერ გადაიტანს ეს ხალხი? რაც არ უნდა მოხდეს, რა ომით გვაშინებ, მოვიდნენ მაგათი დედაც მოუტყან მე. მერე მაგათაც მიგაყოლებთ თქვენს. თქვენ ხართ ამებები, ნუ. ეხლა რაც შეეხება ოპოზიციას, ნუ. გამოიღვიძეთ ხალხო. რას გძინავთ რამ დაგაკომპლექსათ ხალხმა? ამას გვერდზე არ დავდგებია, მიკროფონთან მისვლა გეშინიათ, ნუ. აიღეთ მიკროფონი და ეხლა ვინმე დადგება, ვინმე იტყვის, ჩვენ გავაჩუმებთ. ჩვენ გავაჩუმებთ, ხალხი გააჩუმებს, ნუ. რა და დამოჯებულ ხართ, ნუ. მარტო ესე სიარულით არაფერი არ გამოვა. ვერ ხედავთ ამერიკაში ტრამპმა გაუბერა თავის მასკთან ერთად, ეს უკრაინას ეუნება ომი არ უნდა დაგეწყოთო. ნუ აი ხვაზე ხარ რა. წარმოიდგინეთ რეები ხდება რა. მაგრამ ეხლა მაგას დიდხანს მე მგონი ხელისუფლებაში დარჩენა არ უწერია. მაგრამ ჩვენ ჩვენ საქმეს უნდა მივხედოთ. კაია ევროპელები თუ გამოიღვიძეს ევროპელებმა. ადრე რო ვეუბნებოდით რომ ესენი არიან დამნაშავეები, რომ ესენი არიან კრეტინები, ესენი მიიყვანენ ქვეყანას, აქ არ ეჯერათ. თქვენ რაღაცებს იგონებ და ასე შემდეგ. ხო, არაფერს არ ვიგონებდით ჩვენ. ხო და ცოტა გამოიღვიძეთ, ეგრე არ არის რა, ერთი იმას ეკაჩება, მეორე ამას ეკაჩება, ერთი ერთ კუთხეში დგას, მეორე მესამე კუთხეში დგას, მეხუთე არ ვიცი სადღაც სახლიდან ერთვება იმას ზოგი არ ვიცი რა, მოკლედ რა. ოპოზიციაზე ვამბობ, ხო? ხო. და არა ერთისთვის მithქვია პირში. და ვიტყვი კიდევაც რა. მეკუთვნის კიდევაც თქმა. ხო და კვერცხი უნდა დაუშინო რა. კი, ეგრეა. ხო და ცოტა მართლა გონს მოდი რა დაგაკომპლექსეთ ისა რომ ვიღაცეებმა აო სტენა და რაღაცეები რომ ამ ადრე რო იყო რა გამოდიოდი აო აო ხა ამის ლაპარაკი მინდა ამას გვერდზე არ და გააკეთე სცენა და დადექით მიკროფონი, პოლიტიკური ბრძოლა ეგ არის კაცო. პოლიტიკოსების გარეშე რა ბრძოლა არის? კი ბატონო, ხალხი რა თქმა უნდა იყოს, ხალხი დაგიდგებათ გვერდში, მაგრამ ხალხი ვერ ხედავს კაცო თქვენ ერთიანობას, თო? და ეხლა ნიჰილიზმში და იმაში ნუ ჩამithვლით რა ესე, ვიღაცა რაღაცას რო გეტყვით, არ გებულობ და ეგრევე ნიჰილიზმს ნუ თესავ. ვინც თესავს იმის დედა მოვტყან მე. იმის დედა მოვტყან ვინც თესავს, ხო? გამოდი და დადექით ერთად და ხალხის დაგიდგება უფრო მეტი ხალხი გამოვა. ნუ გეშინია და ნუ კომპლექსდებით, ნუ.. ის იმას დაუშვა, მერე რა ეს დაგიშვეს და ხალხი ეტყვი, აბა გაჩერდი და მორჩა, თო. მოკლედ, ცოტა გონს მოდით, ესე მარტო ისა მარშებით, იქ ისა შუა ქალაქის მოყვარულთა მარში, ეს იმის რა ქვია, ხაჭაპურელის მოყვარულთა მარში, საცივის მოყვარულთა მარშებით არაფერი არ გამოვა ეგრე რა. ცეკვა და თამაში. არ არის ეგრე, რა ცეკვა თამაში, ვერ ხედავთ რა ხდება მსოფლიოში თო. კვერცხი თავში, მაინც გაჯარებე, მაინც გიჭერე, იმას აქენი, თო, იმოძრავეთ და გააკეთე თო. ეხლა ნუ იტყვი და შენ მეც ვაკეთებ. ვინ რა იცის რას ვაკეთებ? ვინმე დაინტერესებულ ხართ? ვინმე დაინტერესებულ ხართ იმ პარტიიდან? გეკითხებით მე თქვენ. მიპასუხეთ, აი აქ ვარ და მიპასუხეთ. ვინმე დაინტერესებულ ხართ? ზოგიერთების გულისთვის გადავიმტერებლად მთელი პარტია, ხო? და ერთი არ დაინტერესებულ ხართ. როგორ ხარ და რა ვიღაცამ რაღაცა გითხრა და ვაფშე ვერაფერს ვერ წყვიტავთ, ხო? ვერაფერს ვერ წყვიტავთ. მე მგონა რაღაცა ვიღაცას რაღაცა ის ქონდა და აი ვერაფერს ვერ წყვიტავთ, ხო? არ იყო ეგრე. და დამიძახით, რატო არ მიძახით, ხო? აი რა. მადლობა. შეხვედრის ნუ გეშინიათ, ნუ რასოდეს ნუ. და სხვის ნალაპარაკებზე მარტო ის მოსმენა და ის არ არის ეგრე რა..